საქართველოს საერთაშორისო მედიის ობიექტივში ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს უკვე მეორე დღე აქტიურად აშუქებს სააგენტო Reuters-ი. საპრობილეში პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობისა და წამების ამსახველი ვიდეოკადრების შემდეგ ქვეყანაში საპროტესტო ტალღა აგორდა, ამბობს სააგენტოს თანამშრომელი. Reuters-ი აღნიშნავს, რომ დემონსტრაცია სტუდენტებიც უერთდებიან, რომლებიც მაღალჩინოსნების თანამდებობიდან გადაყენებას ითხოვენ. სააგენტოს მიხედვით ამ დროისთვის პატიმრების წამების საქმესთან დაკავშირებით უკვე დააკავეს სასჯელ აღსრულების სამინისტროს 10 თანამშრომელი, მათ შორის ციხის უფროსი და მცველები. Reuters-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში საუბარია მთავრობის ოფიციალურ ვერსიაზეც, რომელიც პოლიტიკურად მოტივირებული ადამიანების მიერ ვიდეომასალის დაკვეთით გადაღებას ეხება. Normaluri ara, როცა დემოკრატიულ ქვეყანაში ციხეში პატიმრებს აწამებენ და აუპატიურებენ. Ჩვენ ამ სისტემის დასრულება გვსურს.